მაშინ დავიწყოთ, იმიტომ რომ 5 წუთი მე მგონი გადაცილდა და სულ 50 წუთი გვაქვს დრო და ნიკა მაჩაიძე ჩემს მერე მოვა, ხო? არა, არაფერს არ ნერვიულობ პირიქით. დღეს შეიძლება ჩაითვალოს, რომ მე ვარ ბედნიერი, იმიტომ რომ არასოდეს არ წარმომედგინა, მთელი ცხოვრება მინდოდა მაინტერესებდა, რომ რისთვის წერ, ვისთვის წერ, რატო წერ და საერთოდ ის რაც მე და ირაკლიმ დავიწყეთ, მაშინ სიტუაცია იყო, მე დაახლოებით მე ვეცდები, თვითონ წიგნებით მოგაწოდოთ, აღწერო ის სიტუაცია რა, ვთქვათ, აქ ამ წიგში ყველაფერი ერთად არის შეყრილი, მაგრამ არ არის ესეთი განლაგება. დღესდღეობით ეხა ირაკლის გარდა მარტო მე ვიცი ეს ლექსები ვინ დაწერა, როგორ დაიწერა და რა შეასაქმეთ. ამას ცოცხალი უკვე არავინ აღარ შეიძლება აბსოლუტურად სხვა ლექსები დამეწერა, მე რომ ცოდნოდა, ან რამენაირად რომ შემძლებოდა, მაშინ წარმოდგენა ვისთვის წერა, აი თუნდაც აი ესე რომ დამენახა, რომ ეს ხდება 80-ში, დაახლოებით 25 წლის წინ, რომ შემძლებოდა წარმოდგენა დაახლოებით იმ საზოგადოების, რომელსაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ იმისთვის, რომ რაღაცნაირად ეს დღევანდელი ეს ჩვენი შეხვედრა არის თქვენგან გამოწვეული, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი, აი დიანა მითხრა იმ დღეს ანონს რო აკეთებდით რუსთავი ორზე, რომ თქვენ მოითხოვეთ ეს და თქვენ რო დღეს გიყვართ ირაკლი ჩარკვიანი და რეაქტიული კლუბი რო გაინტერესებთ, ეს ჩემთვის არის, რა ვიცი, ნუ არანაირი პრემია და არავით არის მას ჯილდო, მე ამას ვერ ვთქვათ, ამ სიხარულს ვერ შემიძლია, შეიძლება ვერ გამოვხატავ. ნუ მეტი რა, დიდი მადლობა, იმიტომ რომ რეაქტიულ კლუბს გაუჩნდა, მიუხედავად იმისა, რომ არ იციან არაფერი, ვთქვათ, არ წარმოშობის შესახებ, არც იმაზე, აი ირაკლიმ თავისი სიმღერებით, თავისი მუსიკალურობით, აი ეს ტექსტები გაჟღერდა და უკვე ამას ყავს, ეს უკვე პრინციპში შეიძლება ჩაითვალოს, რომ მე აღარც მეკუთვნის, იმიტომ რომ ეს თქვენი საკუთრებაა და რაღაცნაირად საქართველოს, მე ხა მაგალითად ამაზე დიდი მადლიერების გრძნობა, არ ვიცი რა, ძალიან ძალიან მადლობელი ვარ თქვენი, რომ აი ესე რაღაცნაირად მიიღეთ ეს, იმიტომ რომ ამაში ყველაფერში იდო საბოლოო ჯამში ის, რაც ჩვენ მაქსიმალურად ვეცადეთ, რომ აი რაც მაქსიმალურად მიუღებელი რაც შეიძლებოდა ყოფილიყო იმ დროს და დაახლოებით რა სიტუაცია იყო, ეხა მოგიყვებით. მოდით ჯერ ტექსტებით დავიწყოთ. აი აქ არის ერთი ძალიან ავტორია იასონ ბერია. ქვია კენტავრი. რეაქტიული აზროვნების ჩამოყალიბებაში ცენტრალური ადგილი უკავია კავკასიურ კენტავრს. ის საზღვარზე დაიბადა. მისი ცნობიერება ორ ძირითად გავლენას განიცდის. ამიტომ ის არც ერთ ბოლომდე არ იზიარებს. მას წამს ყოფის, რადგან ტერიტორიულ იზოლაციაში იმყოფება და მოწყვეტილია ზოგად საკაცობრიო პრობლემატიკას. კავკასიური კენტავრისთვის უცხოა ყოველივე, რაც მის საკუთრების ფარგლებს სცილდება. ამიტომ ის მიჯაჭვულია საზღვარს, რომელზეც დაიბადა. ცა მისი ინტერესების სფეროს არ განსაზღვრავს. მისთვის წარმოუდგენელია უგულებელყოს წარსული, ის მიჯაჭვულია აწყოს და ახლის მიღება უჭირს, რადგან გონია, რომ ვიღაც ხელყოფს მის ტერიტორიას. კენტავრი ამაყობს თავის წარმოშობით, დარწმუნებულია საკუთარ განუმეორებლობაში. ის მართლაც ასეა, რადგან ისტორია
მესაზღვრის როლი დააკისრა. ის ბუნებით დარაჯია და უჭირს თავდასხმა. კენტავრის ინტელექტუალურ შეზღუდულობა ისტორიულმა მოვალეობამ განაპირობა. თუმცა მისი გაორებული ცნობიერება საკმარის შესაძლებლობას იძლევა, რომ ურთიერთ გაომრიცხავ იდეათა შორის რეაქციის ხარჯზე მოსწეს ტყვეობის ადგილს და საკუთარი თავი შეაფასოს სამყაროსთან მიმართებაში, რომელთანაც გურგლილი დამოკიდებულება კიდევ უფრო მჭიდროდ აკავშირებს. მას პირველად სოციალურ ინსტიტუტებთან. რეაქტიულ კენტავრს ყველაზე უფრო დედა უყვარს და ისეთი მონდომებით ანსახიერებს შვილის როლს, რომ სიცოცხლის ბოლომდე გაურბის მამის ფუნქციებს. მაშინ ქალური საწყისი დომინირებს და მისი აგრესიულობა სწორედ დედის გადამეტებული სიყვარულით არის გამოწვეული. ის მეტისმეტად ფეთქებადია, ამავე დროს სენტიმენტალური და გულჩვილი. მისი დამოკიდებულება ნებისმიერი დაბრკოლებისადმი ირაციონალურია, რადგან არ შესწევს ძალა გაანალიზოს საკუთარი საქციელი, რომელიც ხშირად ისტერიულ ფორმაში ვლინდება. გამბედაობის და მიუხედავად ის მხდალია, რადგან დარწმუნებული არ არის საკუთარ სიმართლეში. ამიტომ აფექტის მდგომარეობაში ყველაზე კომფორტაბელურად გრძნობს თავს. საზღვარი ერთადერთი სიმართლეა, რომელიც მან იცის და რომლის დამცველათაც ის გვევლინება. თუმცა მისი განთავისუფლება მეტ სარგებლობას მოუტანდა, როგორც მას, ასევე სხვებს, რადგან მხოლოდ უსაზღვროდ შეიძლება გახდე ბედნიერი. ეს დაახლოებით საერთოდ მე და ირაკლის შორის იყო 10 წელი განსხვავება და ამან ბევრი რამე განსაზღვრა. მაშინ ახლა შეუძლებელი იქნებოდა ამისი ზუსტად განსაზღვრა და ზუსტად რამის აზრის გამოტანა. მაგრამ ამ 10 წელმა, იმიტომ რომ მე ვიყავი დაახლოებით 40 წლის ხდებოდი და სულ სხვა პრობლემები მქონდა, რომ აი რაღაც ადრე თუ გვიან ხო უნდა რაღაც აკეთო, თუ რაღაც საქმე ხო უნდა დაიწყო. იმიტომ რომ იმ ეპოქაში, როდესაც რომელშიც ჩვენ მაშინ ყველა ერთად ვიმყოფებოდით, თან მით უმეტეს რაღაცა უკვე, ეს არ ვიცი რა ხდება. იმ ეპოქაში, რომელშიც ჩვენ ცხოვრობდით, მაშინ თან მით უმეტეს დაიწყო იმ ეპოქამ რღვევა და ნგრევა და ეს ყველაფერი ჩვენ თვალწინ რაც იყო ჩამოიშალა და იცით, აი ეს პირველი რაღაცა მშენებლობებიც დაიწყო, აი ვერაზე რაღაც დიდ კორპუსებს აშენებდნენ ფიქრის გორაზე, ირაკლის სახლიდან მოჩანდა ეს რაღაცა, ეს მშენებლობა ერთოთახიან ბინაში იყო ირაკლი ჩაკეტილი და ცოლთან და შვილთან ერთად პატარა მაქსიმე სთან ერთად ლენა მოსკოველი ცოლი ყავდა მაშინ ირაკლის და ძალიან კარგი გოგო და რომელსაც პრინციპში არ ესმოდა ეს თქვათ რაღაცა ჩვენ მისთვის უცხო ენაზე რაღაცას რას ვაკეთებთ და რატო ვართ ესე. ხო და ჩვენი შეხვედრაც რაღაცნაირად ძალიან უბრალოდ მოხდა. მე ინგლისურს რის პრაქტიკა მჭირდებოდა, ირაკლის მოწაფეები ყავდა ინგლისურის. ხო და მეც მივედი და რაღაც დავიწყეთ ლაპარაკი ინგლისურ ლიტერატურაზე. მაშინ რაღაცა გელას მაშინდელი რაღაცა ისეთი წიგნები იყო, აი მარტინ ემისი, ჯულიან ბარნსი და რაღაცა პირველად რაღაცა იქ და აი ამ იმაში ვიყავით რა, დაახლოებით ბრიტანული ლიტერატურა მაინტერესებდა. დევიდ ლოჯი რაღაც ეცეებს და კიდევ ის იყო, აჯენდები იყო იქ ძალიან ბევრი და რაღაცა პიტერ დეილის რაღაცა შედგენილი რაღაცა და ბუნებრივად რაღაც ამ ლაპარაკზე, რომ რა ხდება, რაში რაღაცა თქვათ ინგლისურის მაგივრად ნელ-ნელა დავიწყეთ თანამედროვე და ირაკლის იმ დროს წერდა ლექსებს და ჰქონდა ის მაშინ კომპიუტერი მოიხსენებად ჯერ არ იყო შემოსული და საბეჭდ მანქანაზე ბეჭდავდა ლექსებს. მე დავიწყე გადავათვალიერე ეს ლექსები და 40 ყური მომჭრა. ეს ლექსები დაახლოებით აი ესეთი იყო. ეხლავე ეტყვით. აი 16 წლის ირაკლის დაწერილი ლექსები. და
იცით, ეს იყო აბსოლუტურად რაღაცნაირად განსხვავებული, არ იყო გარითმული და იყო აი დაახლოებით. გემუდარები ნუხოცავ ტარაკნებს დედა და იცოცხლონ, ხომ იცი როგორ უყვართ გათბობის მილები, იქნებ ერთმანეთის უყვართ, მათ გასხურაზე უწევთ ცხოვრება, ჩვენ კი დედამიწაზე, მე რა, ერთიმეორისგან ვერც კი გაარჩევ, სახელებიც არ ქვიათ, როგორ ახარებთ, ხომ იცი როგორ ახარებთ, სითფო და ტკბილი ჯემი, რამათი ბრალია, რომ არიციან თავიანთი არსებობის შესახებ, პლანეტებმაც ხომ არიციან შერქმეული სახელები, მაგრამ ბრუნავენ უმიზნოდ სივრცეში გემუდარები, ნუხოცებ ტარაკნებს დედა და იცოცხლონ. ხოდა მე საოცრად მომეწონა ეს ლექსები, ეს აღმოჩნდა დაახლოებით 15-20 ლექსი იყო და ირაკლი აპირებდა ამის გამოცემას რაღაც ცალკე და ერთი წიგნი უკვე გამოცემული ჰქონდა ირაკლის მოთხრობების კრებული, სადაც იხსენებდა თავის ბაბუაზე, ის რომელიც მერე გამოვიდა, ალბათ თქვენ ეს წიგნი შეგხვედრიათ და იცით, იმიტომ რომ მერე გამოიცა ეს წიგნი რაღაცა და ნუ იქ ეწერა იმ წიგნის შესავალში, რომ ეს არის დამწყები მწერალი, იმიტომ რომ ეს მთელი ჩარკვიანების მთელი კლანი არსებობდა ცალკე, ხა ჯანსუღი და ის და მერე ვთქვათ გელა, იგივე ირაკლის ბაბუა კანდიდი, რომელმაც თავის დროზე სტალინის დავალებით ვაჟაფშაველა აგრძალა იმაში, რომ ну რაღაცა საოცარი ისეთი გადახლართული კგბ-სთან და იმასთან და რაღაცასთან ისეთი царსული თვითონ ირაკლის, რომელზეც ირაკლი გენიალურად შაღი ისა გენიალურად რაღაცნაირად ხო ამაზე ხუმრობდა და ამაზე ჰქონდა აწყობილი. მე პირიქით რაღაცა ვთქვათ 40 წლის ვიყავი, მე ბაბუა მყავს დახვრეტილი 37-ში, ესე რომ ძალიან დიდი შანსი იყო რომ ირაკლის ბაბუას ყოლო და პირადად ბაბუა ჩემი დახვრეტილი, ამაზეც დიდი და ჩვენ ეს რაღაცა აი გოჩა და ხვიჩა შევხვდით ერთმანეთს და ამ პერიოდში იყო რაღაცა საშინელება ხდებოდა, იმიტომ რომ გამოჩნდა რაღაცა ბოროტები, რაღაც ჩვენივე ნაცნობები რაღაც გარდაიქმნენ, ხედრიონი აღმოჩნდა, რომ ისა რა ქვია ფილარმონია რომ მეგონა რომ ჩვენია ყველასი, აღმოჩნდა რომ ვიღაც ერთი ტიპის არის, აღმოჩნდა რომ რუსთაველის თეატრი ვიღაც ის არის, აღმოჩნდა რომ ქუჩა ვიღაც ის არის, ლამის ჩვენი სახლი აღმოჩნდა რომ თურმე და ყველამ რაღაცა უნდა უხადოთ ამად და რაღაცა მადლობელი უნდა ვიყოთ რომ არ კლავენ პირდაპირ ქუჩაში და აი ამ ფონზე, აი ამ გარშემო და თან ეს მოხდა, რაღაცა ვიღაც უცხო და ამ პრობლემები კი არ მოვიდნენ და ვიღაცა უცხო ხალხი კი არ შემოგვესია. აი ესე ჩვენივე თავიდან რაღაცა ჩემი ამხანაგის შვილი ერთი მაგალითად, მე რე ამხანა ვიღაცის იმის ბიძა ვიღაცის ისე უცებ, აი ჩვენ თვალწინ გარდაიქმნენ მონსტრებად რა, როგორც კი აღმოჩნდა, ამოიღეს რაღაც, ამოთხარეს რაღაცა საიდანღაც ეს დიდი იარაღები, ხო და ეს ზუსტად მაშინ, როდესაც მე მთელი ჩემი რაღაცა სამარცხვინო წარსულზე თქვი უარი და ეს მოიცილე ყველაფერი, ისე დავრჩი შეუერაღებელი ცალკე რაღაცა პოეზიის ამარა ირაკლი გვერდზე, რომელსაც სახლიდან გასვლა თუ არ ეშინია, ყოველ შემთხვევაში მეც არ ურჩევდი რომ გასულიყო და ნუ აი ამ სიტუაციაში მე მინდა თქვა რომ აი დაახლოებით აი ესეთი სიტუაცია იყო. აი ესეთი სიტუაცია იყო. მოსწყინდა ქუჩაზე ქარს, მე არ ჩამოვალ მადრიდიდან, რევოლუციის მეშინია, მინდა სალვადორ დალიში ყვითელ ბალიშზე თავით დაადა მშვიდად. ნეტავისია სამყარო სალმონელა, რეაქტორზეა საქანელა სალმონელა, მასოს ერთი სალოცავი სალმონელა, თოფის ლულაა სალამური სალმონელა, სვლა ასიმეტრიული სიზმრების აბსოლუტური უზუსტობით, სვლა ნესტოებზე ქალაქის კანალიზაციის ხვრელების გასწრივ, სვლა უსასრულო ნაწიბურებზე შავის და თეთრის, წოლა ჩაძირული გემივით კრუ ცნობიერების ძირზე, წოლა, წოლა კუნძულივით ოფლიან ლოგინში ქალის ქვეშ, როგორც ცის ქვეშ წოლა, ამბობენ მოკვდაო გერშვინი, იწყება სიმფონია ორი პერშინგის სახლთან განშორების, სხვაგან სიკვდილის, ბოშები ბუშტებს აღარ ყიდიან ცირკთან, ზოოპარკიდან ქვისლომი წავიდა სადღაც, სამაიაში აღარ ცეკვავენ სამნი, პარაშუტები აღარ იშლება მუშტაიტში, სანაპიროდან საგიჟეთი გადაიტანეს სხვაგან, ბარათაშვილის ხიდი ღზის წყლის პირას, ნოსტალგია დაწყვეტილი ფირია, ყველასი იყო ბოჰემურობა ქალაქის, ამოხსნილია განტოლება ურთიერთობის, ანუ კავკასიის
სიური ცარცის წრე. Ნუ თუ რეტროა ჩემი ბედი ეს რა ხმაისმის მარში უკუღმა, დროა წავიდეთ ორი თეთრი ცხენი სერუილიამ, კალაჩი პარაბელუმია და ბოთლი შამპანიური წასვლის წინ შევსვათ თეატრის სადღეგრძელო. სიყვარული ესპანეთში მოვა, ჰენრიეტას ღიმილის ღირსი უნდა გახდეს, სიფხიზლე მოჩვენებითია, ჩინეთში ცხოვრობს შემი ქალი, ჩემი დაო დე ლაო. ეს გული კი აკუპუნქტურული კონტროლის შედეგია, სიჩუმეა შემდეგი სვლა, შავები იგებენ. აი ეს ჩვენი რაღაცნაირი ეს რომ სადგავი იქცეთ რაღაც, მაშინ არ ვიცოდით არც პარიზი ვიცოდით, არც მადრიდი ვიცოდით, არც ეს სულ წარმოსახვის იმაში იყო, რომ სადღაც წავიდეთ ის, მაგრამ ეხა მაგალითად ზუსტად ვიცი სად და როგორ წავიდეთ და რა არის ამის საჭირო და არც ვიზა იყო და რაღაცა. მაშინ მეგონა რომ თავარია რომ ამ საზღვარს გავახციოთ და იქით გავიდეთ და იქ არის თავისუფლება და ბედნიერება გვეგონა და ხოდა ეხა დაახლოებით ყველა ხვდებით რომ სამყარო ბევრად უფრო მარტივია, ბევრად უფრო პატარაა, ბევრად უფრო კომპაქტურია და სადაც არ უნდა წახვიდე პირველ რიგში შენი თავი მიგაქვს და რაღაცა რამი გაქვს და იქ კიდე შენნაირები არიან რომელსაც იქიდან გაქცევა უნდათ და აღმოჩნდა რომ თურმე საქართველოში ვიღაცები ჩამოდიან და სახლებს ყიდულობენ და აქ თურმე სიღნაღთან შეიძლება იყო ისეთივე ბედნიერი როგორც ვერასოდეს ვერ იქნები ბულონის ტყეში ან რაღაც რა ვიცი. Ну მოკლედ ეს ყველაფერი ამაზე დღეს არ არის ლაპარაკი, ცოტა ხმამაღლა მითხარ. ხო და აი ესეთი სიტუაცია იყო და მე და ირაკლი ესე რაღაცა სულელებივით აბსოლუტურად, იმიტომ რომ გაუგებარი იყო ჩემი ოჯახისთვისაც, ცალკე მე უკვე ტყუპები მყავდა ორი გოგოები 82 წელს დაიბადენ და მაშინ რაღაცა სკოლა და ისა და წესით ეხლა ყველანაირი იმითი ჩავრთოთ ვიდეო, ხო? რა ვიცი, ჩავრთოთ. ხო და უცებ რაღაცნაირად მე და ირაკლი დავიწყეთ ამ გარდა იმისა რომ წერდით ამას ყველაფერს. ეს რუბრიკაში ცოცხალი თქვენ შეხვდებით ირაკლი ჩარკვიანს და მის მეგობარს კოტე ყუბანეიშვილს. კოტე, ირაკლი, აი ეს ხალხი უბრალოდ ვინც მართლა ეს შექმნეს დიდი რეაქტიული რაკეტა ჩაჟდნენ და გაფრინდნენ რა. შენ იდეალ მეგობარს ეძებ სატელიტური ანტენი თავზე. იქ წერია იმ პირველ წიგში რომ რეაქტიული კლუბი დაიბადა ირაკლის სახლში. ნუ ეს ტერმინი რა, რეაქტიული ვიყვარე 87 წელში რაღაც ის იყო, ნათობი იყო ჟურნალი ხარჯ ასე უსტო არა და იქ იყო ჩემი ლექსი რეაქტიული მარტოობა დაძაბული გამო და აიქიდან წამოვიდა ეს რეაქტიული და მე კოტე რომ მოვიდა უკვე თქვი რომ მოდი გლუბი გავაკეთებ და ერთხელ რეაქტიული ერთად მოვილაპარაკე. ამას ჯერ თავიდან გქონდა რომ არა და რეაქტიული ესეთი აი ის იყო გეიმს რეაქტიული სიტყვა რეაქტიული რეაქტიული კლუბი ცი როგორი ცენზურით მიდიოდა და შე ეს მეუბნეოდა რომ ეს რეაქტიული რა ის არის და რაღაც ხალხი და რაღაც ხალხი არა ყველაგან წინა ძალიან მაგარი წინა მოგონდა ხომ რა და ბოლომდე ეს გავიტანე რომ ყოფილიყო რეაქტიული. ჩვენი პოეზია არის აბსოლუტურად სტერეო პოეზია, ამას ქმნის ორი კაცი. ეს ხო ორი აბსოლუტურად სიგიჟით, სიშლეგით შეყრობილი ადამიანი, ორი პოეტი, ორი ნიჭიერი კაცი. ეგე. რომელიც ერთმანეთში საუბრობს. ეგე, როცა მე ვიყავი, სამნი ვიყავი. ეგე, მაგრამ ნუ ყველაფერს თავი და თავი ესენი პატა იყო იქ უდაზე და ეგე პერიოდმა ნუ უამრავი ხალხი შემოდიოდა. გიორგა გურგულია მოვარდა, იქ რასაც დამწერი ლექსი, კარლო კაჭარავა მოდიოდა, იათაშვილი მოვიდა, დათო ჩიხლაძე, მარაცხოველი პოეტები მოვიდნენ, ვიღაცა მხატვრები, პლეხანოველები, ვიღაცა გასულს ის აბსურდული და დაბინდული და ორდენი და რაღაც ისინი დაგვიპირისპირდნენ. Ну, მოკლედ რაღაცა движение გაიჩიტა ისეთი მოძრაობა. პოეზია რო ვიღაც ორ კაც შთაუნერგო ის რწმენა რო ისიც უნდა შეეცადოს კიდე ერთხელ თავის რეალიზაციისთვის გაუჩნდეს ის რწმენა რო რაღაცის შეცვლა შეუძლია, თორე რეალურად ვერაფერს ვერ შეცვლა იმ წუთას როცა ის ჰიპნოზის ქვეშ არის ის ცვლის თავის თავს.
ეს არის ტალღა ახალი სახლის ჩამარხული უფრო ძლიერად ვიდრე შეგეძლო ჩელოს ნუგეშით პირველად მაინც გაღიმება ამინდის აღვივს საიმედოდ ომის უბეში ხელებს გაითფო ფცვენის სიშიშვლე ანთებული ფანჯრების ქარში გამყინვარების სიხარულს არბებს პატარა ნავში არაფრის გასწრივ მე და შენ დავრჩით და გვეში აი აქ ხდებოდა ნუ აი კაშმარი და ასე ყველაფერი ხდებოდა და ეს აი ამ ოთახში ხდებოდა და მთელი ღამეები ერთი ორი წელი სამი წელი აქ ეს იყო მეკა აი ისი რა აი თანამედროვე ხელოვნების პოლიტიკურ ოფშენის სექსუალურ აფრე ყველა განსე მომის მინე მე არც სიყვარული მადობს არც სიძულვილი მკლავს უყურეთ ეთრა დათო ჩემ გადახოთლ თავს მე არ მაჩვენებს საკემე ვერ უყურებს ის მე აგროვებ მაგებს და აღმჯერას ხვის მოუთო ყავიგზობის და სიგარეტის წამს მე ფურთელი ვარ სნობის და აღარ კარგა წამს ნუ გადაირბე ქუჩას მე დაგანახებ გზას თუ არ მომიშვე ქუჩებს არ დაგიტყამ წას და გალევინე პივას და გალევინე კვას მე არ აკეთებ კავას არ დაგიგდე პას და შეეხება ყველას შეეხება ფულს ჰეი ხალხი ისევ ხელავს და ანარქია სულს მე ისევ მარტოდ გევარ და ვეღარაფერს თმობ რადგანაც გმირი მე ვარ და დადგა ჩემი დრო მე ოპტიმიზმით წავსე ვარ და არ მოვიკლო თავს მე სულ ყოველთვის ასე ვარ და მეგობრები მყავს ვიყურე როგორ დახტივარ ხანის ქავარხანას მე ცხოვრშეზე მარტივად და მეტი გული მარ რაკეტა უნდა გიყიდო გადაგაფრინო ზღვას გამოდი შენი ციკი და რომ აღარ გავდეს ყოველს გავდეს ყოველს გავდეს ყოველს გავდეს ყოველს გავდეს ყოველს აი ესეთი რაღაცები სწორედ თქმული და სწორედ გაჟღერებული ან თანამედროვე მუსიკასთან ერთად იყო პრინციპში როგორც ჩერკვენის მიერ გაკეთებული რა რაც მერე და მერე უფრო დავაფასე მე პირადად არანაირ ესტრადაში და არანაირ ქართულ ტრადიციებში არის ეს ხო რაღაც დამოუკიდებელი ფორმა ის რაც დაწყებული იყო რაც ვიღაცების მიერ ხო მე მაგ პრინციპში როგორ გითხრა რა უფრო დააფართოვე ზამის ეს გაიგე ცოტა დავმოშთა რომ ქეგე რომ ქართული ენა რომ მოძრავია გაიგე ქართული ენა ესეთია რა სუნთქვა დაიწყო ნენა მე მარტოობა შემაყვარა შენმა ფერება დაღლილოცნებას დაეკარგა აზრი ჩვეული შენთან ალერში ახსასრული არ მემტერება და მენატრება მარად წვანე შენი სხეული როცა ვუყურებ სხვისი ხელი როგორ გეხვევა დაჭმუჭნულ წელზე სინანულით მევსება მკერდი მე უშენობი ტანზე ჯინსი შემომეხევა და დავეგდები ედგარ პოსთან ყორანის გვერდით ჩემო ძვირფასო რადგან ყველას ეკუთვნი ახლა ბედნიერების სათავეა შენი სისრულე ჩვენ განშორებას უსასრულო სიმძიმე ახლავს და უცხო სევდა უნაპირო ბანკთან მისული შენ კი მსოფლიო სიყვარული დარჩი გართული და აღარაფერს გეუბნება ჩემი ქართული ეს არის სონეტი დოლარს ვისი ლექსია ეს არა ნეშნალობა თავარი ეს ლექსი მივიდეს ადრესატამდე აი ეს იყო ნეშნალობა ამით იყო საინტერესო მე მგონი და არის საინტერესო ეს რეაქტიული გულის იდეა უკუტავია მისეს ვერ მოკლავ ამას ინდრო ყოველთვის შეიძლება ერთ ჯარგენი არ იყოს და კოტე არ იყოს მაგრამ ორმა ადამიანმა გადაწყვიტოს რომ გააკეთოს საერთო პოეტური პროდუქცია და ისეთივე ძლიერი შეიძლება გამოვიდეს და ისეთივე ძლიერი ზემოქმედება ქონდეს იმაზე მასაზე ან ისე თქო მაგრამ გარემოზე როგორც ქონდა რეაქტიული პოეზიას გესმის ეს იდეა რომელიც არ თავდება თავისი არსი აი ილფი და პეტროვი მაგალითად ნუ ეხა 12 სკამზე кай რომანი არ დაწერილა რა იმაში რა ქვია საბჭოთა კავშირის მთელი იმის არსებობის პერიოდში და ორი კაცი წერდა რომელმა დაწერა ეხა ილფი ზუსტად 10 წელი იყო განსხვავება ეხა მე იმას არ ვიძახი მაგრამ ეს კოლექტივი თვითონ და კოლექტივიზაცია და რაღაცა იმდენად ნერვების სამშრელი იყო ამ რაღაცა საბჭოთა გამოცდილების მერე რომ საშინლად მოქმედებდა იმაზე დაჟი ქვეცნობიერის დონეზე და ამ დროს ჭეშმარიტი პოეზია ეს არის ნეიტრალური ტერიტორია ეს არ არის არ ეკუთვნის არავის ეს იმიტოა კარგი პოეზია იმიტო ჯობია რაღაცას პოეზია რომ პოეზიას ვერ მიითვისებ ვერ მიისაკუთრებ ვერ და ის არის აი რატო არის რომ საუკეთესო აი ნებისმიერი ანთოლოგია გადაათვალიერებ და ყველაზე კარგი ლექსები ანონიმურია ყველაზე კარგი მაგალითად ქართულში ყველაზე მაგალითად ლექსი ვეფხვისა და მოყმის ლექსი შიბნ გაიარა ეს არის ხალხმა თქვა ეს უბრალოდ აი როგორც ზღვაზე კენჭები
რაღაცა ქვეები, რომელსაც ზღვის ეს დინება და ეს ნებისმიერი სტალღები ისეთნაირად აკეთებენ, რომ ისეთ ფორმას აძლევენ, რომ ვერაფრით ვერ რო ჩაუდეს ნებისმიერი კონკრეტული პიროვნება, რა თქმა უნდა, ბენვენუტო ჩელინმა შეიძლება ვერ გააკეთოს ისეთი ფორმა, ვერ გამოიყენოს, რასაც ეს ხალხური, აი იგივე მითოლოგია, ვინ დაწერა ახლა ეს, რა ქვია, ბერძნული მითები. ეს არის ხალხ კოლექტიური შემოქმედება. ხო და ჩვენ აი ამას ვეცადეთ და იმ პერიოდში ეს იმდენად არა ესე ვთქვათ, შღერდა თუნდაც და ნუ აი მიუღებელი იყო და ამან გამოიწვია შინაგანი რაღაც აგრესია და ბუნტი, რომ როგორ შეიძლება და ვინ დაწერეთ და აბა ვინ არის და მერე სხვათაშორის ამ ირაკლიმ ცოტა დაარღვია ეს ტრადიცია, მაინდამაინც გამეფება მოუნდა. ირაკლი იყო საოცრად ნიჭიერი ადამიანი. აი როგორ აგიხსნათ? იცით, აი 61 წელს იყო დაბადებული. სწორია ეს, რომ ეს რეაქტიული და ეს აი ვთქვათ გაგარინი იყო ირაკლის ვთქვათ პიროვნება, რომელიც და ეს რაღაცა სიმბოლო იყო ჩვენთვის, ეს კოსმოსში გაფრენა და ეს რაკეტა და ამ დედამიწის მიზიდულობა მარტო შეიძლება მართლაც აი ამ რაღაცა ზესის სტრაფით გადალახო და ამიტომ ჩვენ გვინდოდა სინტაქსის წინააღმდეგ ყველაფერი, აი ქართული გრამატიკის რაც ანელებს, იმიტომ იყო პირველი, რომ ქართლის დედას ცინკის ძუძუები აქვს, ხვალთბილისში მოსალოდნელია ცვალებადი გადებილება დილით 40 გრადუსზე და ეს ჩვენ თვალწინ ყველაფერი ხდებოდა და ეს იყო საკმაოდ საშიში ხალხო. აი როგორ გითხრათ, რომ ამას მარტო ჩემი შეიძლება ვთქვათ, აი 40 წლიანი ეს რაღაცა მაჩოს царсули имашвебода რაღაცნაირად ანეიტრალებდა, თორე ძალიან ბევრჯერ ძალიან ცუდ რაღაცებს ვართ გადარჩენილი და უბრალოდ აი იქ უკვე მე ძინა პლანზე მევიდა, მე რატომღაც ეს აი დაცვითი ფუნქცია ავიღე და ირაკლი კომფორტაბელურად ჩემს ზურს უკან თავს და თავის ამ რაღაცა იმეებს უგზავნიდა. ხო და გენიალური ბიჭი იყო და აბსოლუტური სმენით, აი გიტარად, მეც ჩვენერად უკრავ გიტარაზე და საკმაოდ ბევრ ხალხს რაღაცნაირად მოსწონთ ჩემი ნამღერი თუ რაღაც, მაგრამ მე იმ მატრიცაში ვიჯექი რაღაცა ძველი რაღაცა სიმღერები, რომანსები, რუსული რაღაც და ირაკლიმ ჩემ თვალწინა ის თეთრი გიტარა, რომელზეც და აი რუსებს კარგად აქვთ ნათქვამი ის ნიპადნიამა პაჩისამ. აი უცებ ჩემ თვალწინ როგორ დაიწყო ეს რაღაცა 6 სტრუნიან გიტარაზე, როგორ დაიწყო ზრდა ჩემ თვალწინ, რომ მე დავანებე სიმღერას თავი მეოთხარი. ხო და რაღაცა თავისი იმის და თავისი რაღაცა მელოდიის ძებნაში აი ეს მაშინ დაიბადა, ეს მე გადავსურავ ზღვას და მე მინდა შენთან და რაღაცა ესენი და აი ეს ხდებოდა პერმანენტულად და აი ეს დილიდან ღამემდე ირაკლი ხო და მეც რაღაცნაირად ხა ჩემში შემთხვევაშიც რაღაცა ის მოხდა რომ იმ პერიოდში მე ზუსტად რაღაცა ჩხუბში მოვხდი, რაღაცა მოხდა არა რა თქმა უნდა ლექსების გამო, რაღაცა სულ სხვა სიტუაცია იყო და თავში ჩამარტყეს დანა ტარამდე. და მე მეგონა რომ მოკვდებოდი და გადავრჩი რა. ხო და მაშინ ვიფიქრე რომ ის სკოტე რომელიც ადრე იყო მაშინ ვიფიქრე რომ ბარემ რახან კვდებოდა მოკვდეს და დავტოვე მარტო ის სკოტე რომელიც ემსახურება დილიდან ღამემდე ლექსებს. რა თქმა უნდა ეს რაღაცა ეს წიგნებიც უფრო ჩემი, ეს ქაღალდის შოუნა მაშინ ძალიან რთული პერიოდი იყო, დაიშალა რაღაცა ყველაფერი და აი ეს რაღაცა გამოცემა, ეს რაღაცნაირად პირველი გამოცემა იყო, ეს წიგნი აღარ დარჩა, იმიტომ რომ სულ 1000 ცალი იყო და სულ დარიგდა თუ დაიყიდა და მე თვითონაც ერთი ცალი ძნელი ეს არის და აი ეს წიგნი დარჩა, რომელიც აი მაშინ იმ პერიოდში უკვე 92 წელს განახლებული გამოცემა 3000 ცალი გამოვეცით, სადაც ეს ყველაფერი უბრალოდ დაფიქსირდა, თუ ხა ვთქვათ
დღეს რო იყოს შესაძლებლობა და რაღაცა, რა თქმა უნდა, ეს წიგნი თავიდან არის შიგნიდან რაღაცა გამოსაცემი და უფრო მეტი ილუსტრაციებით, რაღაცა კომენტარებით, ვინ ვინ არის რაღაცა და ისა. ეხლა მოდი აბა მაშინ ვიდეოს შე. შორის ყველაფერი საიდან დაიწყო, იცი რომ თავი და თავი ყველაფრის არის თავი რა. მე რო ის მანამდეც ახლა წერდი ლექსებს, რაღაცა მეგონა რომ რაღაცას ვაკეთებ და ის, მაგრამ მე ერთხელ მომივიდა ეგეთი უცნაური რაღაცა, რაღაცა ჩხუბი მოხდა, რაღაცა წამიყვანა ერთმა ჩემმა ახლობელმა რაღაც საჩხუბრად და იქ რაღაცა ის ტიპი დაჭრა იმ ტიპმა და გამოვარდა დანით რა. და რომ დავინახე რომ ტიპი აი მარადონა მორბის ჩემზე დანით რა. ოღონ ვურთის მაგერად ფეხზე ხელში უჭირავს დანა. Ну, გაქცევის მეტი არაფერი არ მომდომებია, მაგრამ ვერ ვასწრებ ვერაფერს. ჯიბეშიც რაღაცა მიდევს დანა, მაგრამ ვერ ვიღებ. ვერაფერი ვერ მომასწარი და ავიღე და წავედი ხელებით. აი ესე დავიფარე ხელი და აი ესე წავედი და მერე მახსოვს ბუუ რაღაცა და ესე გადავტრიალდი და მოვიკიდე ხელი და ვხედავ ტარია. ალო. აუ. მაგარი ერ გავიდე რა, ფედავ დანა და მივხვდი რომ მომკვდინე, მომკლარა. თავში ჩამარჭო დანა და ხელა ის დანა ხო პირი ხო მახსოვს დავინახე და თავში დანა მაქ ტარამდე ტარი აღარა, მარტო ტარია აქ. ეს მონადირის დანა. და მეთქი მოკვდი. და აი იქ მოხდა ის პასვის შენი რაც კიდე დაარქვია. მოკვდი, მაგრამ არ მოკვდი. და აი ის კოდიკა რაც ძველი ბიჭი და ადრე კოდიკა და თელთრილისი რო იცნობდა და რაღაცა, აი უკვე მე დავბრიდე რა. უკვე იმ მორალით რაც ადრე ვიყავი, რომ აი რაც მაშინ ადრე ითვლებოდა ჩემთვის კაი ბიჭობად, მოზობად, რაღაცა მსხვენო და რაღაცას არ გავაკეთებდი იმას არ ან პირიქით რასაც ადრე გავაკეთებდი ისა ესა მოკალი რა ის კოტიკა. უბრალოდ მივხვდი და ჩემ თავში ახალ მოხდა სასწაული, ესე იგი შანსი არ არის, ეს თავი არის სასწაული და უკვე დავიჯერე მაგის. დღეს რუბრიკაში ცოცხალი თქვენ შეხვდებით ირაკლი ჩარკვიანს და მის მეგობარს კოტე ყუბანეიშვილს. კოტე, ირაკლი, აი ეს ხალხი უბრალოდ ვინც მართლა ეს შექმნეს? ეს თავიდან იმეორა. დიდი რეაქტიული რაკეტა ჩაჟდნენ და გაფრინდნენ რა. ეს არის მამაჩემი. აი მთელი სასტავი ადოლფ დემკო, აი მთელი რუსებთან იმათთან მაგაცობდა რა მამაჩემი და ისე იმათთან დადიოდა და სენეში და იმეებში მხატვრების იმის სახში და იმეებში ხელოვნების ტორჩის კამანდიროკებში, სულ კაროჩი პრინციპში სულ მოსკოვში იყო რა. აი ეს არის მამაჩემი. რას წავიდა. აი დეჩი. დეჩემი შობლები, აი ბაბუჩები, თვალი. აი ეს ბებია, ეს ხალხი ანდრონიკაშვილი და ეს მარეგანი მე და ჩემი. კუკლით მე. აი ეს ყოტების სახელიც მეკვია დეჩემის ძმა, რომელიც 9 წლის გარდაიცვალა. და იმის სახელი დამარხვა და მამაჩემმა იმით მამაჩემს უნდა რომ ლუარსები დაერქმიათ, მაგრამ თავის მამის დახვრეტილი მამის სახელი და დეჩემა არ გითხარ.
გადაწყვეტილი პირდაპირ დავარქვა თავისი ძმის მკვდარი ძმის თავის შობლებს გაუსწორა და მამაჩემმა კაროჩი ამომიჩევა. იოსელიანების მხარეს წახვედიო და ის ანდრონიკაშვილი თავის რაღაცა ის ისინი კაროჩი დამატო რა. ხო, კიდევ კაი მოსავი არ თქვი. ეს ნიტა იყო სუმე მანებირებდა, სუმე მიცავდა, ერთხელ ცხოვრებაში არ იმას. ნიტა იყო რაც ყველაფერს რაღაცას ისე და მე ვაფშე кайხანი მეგონა რომ ნიტა არის მამიდაჩი. იმიტომ რომ რაღაცა კულტი იყო, ერთი ჩემი დაბადების დღე არ გაუცდენია, არასოდეს თემოსისა. მოკლედ აი ეს სახლი იყო ლიტერატურული მექა რა. აქ ტიციანი და პაოლო სტუმრობდა მთელ ამ ლიტერატურულ მოსკოულ მაშინდელ ელიტას რა. მოძიოდა ხომ ეს კოტეს მამას თემ რომელიც სპეციალურად მოდიოდა აქ და უკრავდა ხოლმე გიტარას. აი ესეთი ადამიანი არის ჩემი უსაყვარლესი ადამიანი და არ ამარტო ჩემი. რა უყოთ რომ სიმერეში მივჩვარდი და თანდათან დამეკარგა მერიხი, ახალგაზრდაც არ ვიყავი რიჩარდი და ბებერიც ვერ გავხდები ჰენრიხი, ოღონ თმისაც არ გეგონოთ ჩამკმეტი და რაც უნდა სიყვარულმა მომთელოს, ვერ გავხდები ცხოვრებაში მაკმეტი, ეჭვიანსაც ვერ მივბაძა ვოტელოს, არც ფულის ვარ არავისთვის წამღლეტი, ქალსაც ხვეწნას ვერ დაუწყებ მომეო, უკვე მივხვდი რომ არა ვარ ჰამლეტი და არც თავი მეჩვენება რომეო, მაგრამ რადგან მაინც აფრქვევს ლექსპირი, ცოტახანი მინდა ვიყო შექსპირი. აუცილებელი ნაწილია ნებისმიერი ლიტერატურის და ალბათ ძალიან კარგიც. ეს მაგარი რაღაც ჩამაყარეს. აი მე შეთავსებით ამ მენაგვე პოეტი მენაგვე, ადრე ხო იყო პოეტი აკადემიკოსი და პოეტი მენაგვე და პოეტი სასტრაფო დახმარება. ოპე ყუბანეიშვილი უცბად მოვარდა. ჩვენს დღევანდელობაში თავისი უაღრესად ორიგინალური პიროვნებით უპირველეს ყოვლისა ძალიან თავდაგარი პიროვნება საინტერესო პარადოქსული და აი ეს მოიტანა თავისი რეაქტიული პოეზია. ერთადერთი კოტეს მე რას უსაყვედურებდი იმას რომ ზედმეტად იცის ხოლმე საზოგადოების გაღიზიანება. ნუ ვთქვათ რაღაც სნობიზმს ებრძვის, მაგრამ ებრძვის ძალიან მეტისმეტი, ესე იგი რაღაც პარადოქსული ჭეშმარიტებების მტკიცებით. თქვენ ერთ ცნობილი ვართ, თქვენ თამამი განცხადებით.
Ну, моглет, а эсет ситуация иго, да, мне да Иракли шевхтит ორი ერთმანეთის პრინციპში აბსოლუტურად ურთიერთ გამომრიცხავი ადამიანი ერთი შეხედვით. მაგრამ საოცრად რაღაცა შევავსეთ ერთმანეთი და რაღაცა თითქოს აი თვით და ამან რა თქმა უნდა ძალიან ბევრი გააღიზიანა, მაგრამ ძალიან ბევრი ხალხი შემოგვიერთა და სხვათაშორის იცით აი მე და ირაკლის შორის ხომე 10 წელი იყო განსხვავება, მაგრამ შემდეგი კიდე 10 წელი აი ვთქვათ კაკადუ უცებს მოვიდა, ესენი აი ვთქვათ შემდეგი 10 წელი აი ირაკლისთან მოვიდნენ 10 წლით უმცროსები და აი ხა დღეს რომ მე თქვენ აგვზივარ და თქვენი მოთხოვნა არის რეაქტიულ კლუბზე მოყოლა და აი ამაზე ყველაფერზე ლაპარაკი, ეს ჩემთვის რეალური დამამტკიცებელი საბუთია იმისი, რომ ეს არსებობს, ეს არ მომკვდარა ეს ამბავი, ეს გრძელდება და ეს რეაქტიული კლუბი კი არა გეტერონიმები გაჩნდა იმ დღეს რაღაცა თქვა მაგალითად უკვე აექშოთა გაგარინი ერთ-ერთი მოგონილი ავტორი. დღეს რეალური პოეტი არსებობს, შოთა გაგარინი, რომელიც იმ დღეს მოусმინე და მშვენიერ ლექსებს წერს, არაფრით ნაკლებს არავიზე. ხო და ესე იგი ეს დღეს არსებობს, ამისადმი ინტერესი, ის იქნება ირაკლის მუსიკა თუ ჩემი ლექსები თუ იგივე შოთა გაგარინის თქვა პოეზია თუ შეგაზეთ რაც არის, მე ამას ყველაფერს არ ვთვლი რომ ეს არის რაღაცა სხვა და განსხვავებული და არ ვებძვი, ამიტომ არის რომ თქვა მე ხშირად ერთად სამწუხაროდ ერთადერთი ადამიანი ვარ ამ სივრცეზე, სადაც მე მიხარია რაც მეტი კარგი იქნება და თქვა არ მეწინება მე მაგალითად ნიკო გომელაურს რო დავინახე რო ეს მერე მოხდა არა თქვა, მაგრამ იგივე ლალიკეკელიძე ნიკო გომელაურის რო დავინახე რო ორი ლექსი თუ სამი ლექსი რაღაცა რო მომეწონა არც ვკითხე არაფერი, პირდაპირ ავიყვანე და ჩემთან რადიოში თუ რაღაცა მაშინ ჩემივე პროგრამაში ჩავსვი. დღესაც მაგალითად ის სვეტი რომ აქვს ვიკენდში ერთი სული მაქვს რომ ვიღაცა თქვა ისეთი ნახოს უეხვეწები აი ოთო ბაგრატიონს საწალს იმას რომ რაღაცები ან თარგმანი პაკო სიმონიშვილის საწალს თავის დროზე აი ესენი რომ სიამოვნებით ჩემ სვეტს დაუთმობ. კი არა იქიდან რაც რაღაცა 40 ლარი თუ 50 ლარი რაც მეკუთნის იმასაც სიამოვნებით რომ სტიმული გაუკეთო რომ მე მაწყობს რომ ეს რა ვთქვათ ეს პოეზია რასაც ქვია რაც არავისი არ არის ეს რო არ გაჩერდეს რა ეს რეაქტიული რაკეტა რაც ირაკლიმ მაშინ მოიგონა და მეც რაღაცა ჩემი იმითი დახმარებით ეს რაღაცა ვირტუალური რეაქტიული რაკეტა რაკეტა რომელიც შეიძლება ჩაჯდე და გასცილდე ამ ფარგლებს რა და რაღაცნაირად თავი იგრძნობ სოფლიო მოქალაქეთ. მეტი არავითარი დანიშნულება არც პოეზიას არ ქონია, არც იმას, არც არაფერი საწყალი ირაკლიც აი ესევე რაღაცა ბოლო ყავის ფულებს ერთმანეთს ვიყობდი. პოეზია არის მეგობრობა, სიყვარული და ესა რა ქვია. სადაც უკვე მეორე წილები და ის მოდის და ვინ მეტი და ვინ ნაკლები და თუ უთანასწორობა და რაღაცა სადაც წავა და ვინ უფრო მე დაწუნებული ვარ რომ იგივე ის მეფობაც ირაკლიმ იმიტომ მოიგონა რომ მე ის მეფე ყოველას თვალწინ აი ეს იმიჯი თუ ეს რაღაცა დაემსხრია ყოველას თვალწინ რომ არ არის საჭირო რა არ არსებობს ახლა მაგალითად ერთი ისეთი სავარძელი ან ერთი ისეთი სახლი ან ერთი ისეთი სასახლე რომელშიც ახლა მე სიამოვნებით მივიდოდი და ჩემად გავხდიდი იქ თუ არ იქნება ჟრიამული, იქ თუ არ იქნება სიყვარული, იქ თუ არ იქნება რაღაცა ურთიერთგაზიარება, იქ თუ არ იქნება. რა ვიცი, მე 63 წლისა ვარ ახლა და რა თქმა უნდა, შეიძლება ვწდები და მაშინაც არ მეგონა მე ახლა 22 წლის რო ვიყავი, რომ მაშინაც მეგონა, რომ როგორც ახლა მგონია, ესე იქნება ცხოვრების ბოლომდე.
მე მგონი ახლა არც უფრო არც იმდენად ბევრი დამრჩა საცხოვრებელი, რომ მე მგონი ცხოვრების ბოლომდე ამ იმითი ღმერთმა არქნას, რომ ეს შემეცვალოს ეს აზრი და გადავწყვიტო, რომ 1 მილიონის ქონა ბანკში უფრო მთავარია, ვიდრე თქვა კარგი ლექსების წერა. ხო და რა ვიცი, ძალიან მიხარია თქვენთან შეხვედრა. მე ისეთი გრძნობა მაქვს, რომ წრემლებიც მომდის, რომ ირაკლი ცოცხალია, იქნებოდა ბედნიერი, რომ ამ რო რეაქტიული კლუბის მიმართ ინტერესი, აი ხა ჩვენ ცოტა ხანში შეიძლება რეაქტიული კლუბი რეალურად რაღაცა არ მინდა წინასწარ ვილაპარაკო, მაგრამ შეიძლება ჩამოვაყალიბოთ რაღაცა სივრცე იყოს, რომელსაც დაერქვება რეაქტიული კლუბი და იქ შევეცდებით, რომ იგივე პრინციპი, ერთაქტიანი პიესა იქნება თუ ლექსები იქნება თუ რაღაცა იქნება, დაჟე სტუმარს თუ რიზოგრაფი გვექნა, შეიძლება დაუბეჭდოთ იქვე და დამწყებ პოეტს თქვათ, მაგალითად თავისი 10 წიგნი დაუბეჭდოთ და გავატანოთ სახში და სტუმრები დაუპატიჟოთ და მოემსახუროთ და არავით არ ისა 40% და 30% გადასახდელი არ ექნება და რა ვიცი, რაღაცნაირად მაქსიმალურად შეუწყობთ ამ პოეზიის განვითარებას და მე ბედნიერი ვარ, რომ თქვენ რაღაცა მომიწვიეთ და ესე რაღაცნაირად დაინტერესდით. ჩემი ლექსები წავიგით, ხო? და რა ესეც ჩემი არ არის? აი ერთი მინდა ირაკლის, რომელმაც გადაწყვიტა ეს პატარა ლექსია, მაგრამ დროთა უტყუარ სიბძნეში ვიშვი, როგორც კენტავრი ბედის საშოდან, გარყმილების და გაქრობის შიში გავჩთი ეპოქის წარმოსაშობად. აი კარგი ბატონო, აი ერთ-ერთი რეაქტიული კლუბის დროინდელ ლექსებს წაგიკითხავთ მაშინ. აი აქ ყველაფერი არ არის, იმიტომ რომ ამის მერე გამოიცა ჩემ დაბადების დღეზე, გამოვესით ჩვენ იმას ერქვა ობოლი, სადაც იყო აი ეს ლექსი. იქ თვითონ ფურცლებზე იყო აი ესეთი ლექსად კი არ იყო, თვითონ ფურცელზე იყო, თვითო ის და აი ესეთ ჟერდა. რა კარგია, ქვია. რა კარგია, რომ ბარათაშვილი ხიდია და ჭავჭავაძე პროსპექტი, რა კარგია, რომ რუსთაველი მეტროა და წერეთელი გამზირი, რა კარგია, რომ ვაჟა-ფშაველა გრძელია და ნიკოლაძე მოკლე, რა კარგია, რომ კოკავშირი ხეივანია და სტალინი სანაპირო, რა კარგია, რომ ყაზბეგი კინოა და გურამიშვილი ქანდაკება, რა კარგია, რომ მელიქიშვილი ქუჩაა და ნუცუბიძე პლატო, რა კარგია, რომ ირაკლი ჩარკვიანია და კოტე ყუბანიშვილი. თეთრი ყანჩა. საქართველოს მარტო დარჩა, აღარ უნდა ქოფნა ხლებლად. კავკასიის თეთრი ყანჩა თავს გრძნობს დამოუკიდებლად. რუსთაველზე სეირნობენ ათასგვარი ფეისები. ტოკიოს და სინგაპურის გახსნილია რეისები, გაფრინდი და გამოფრინდი. ჩემო თეთრო ღვინიაო, დასავლეთის გრილისიო, მინდა შემოგინიაო, რომ გაანდო მთელ სამყაროს შენი ბედის სისატურა და ერთბაშა დაამყარო სიყვარულის დიქტატურა. მაინც დიქტატურა. აი ეკოლოგიური შოთა, მაგალითად შოთეკო დავარქვით. ნესტან დარეჯანი ქაჯების ხელშია. ტარიელი ვებხვებს დაერია, ავთანდილი და ფრიდონი საომრად წავიდნენ და თუ ქაჯები ომს წააგებენ, ნესტან დარეჯანი ტარიელს დაუბრუნდება და ვებხვებიც გადარჩებიან. რო ესე იგი შეშვება ამ ვებხვებს და განებებს თავს. აი მაშინდელი ჩვენი წარმოდგენა, რომ ამერიკამ არ თქვა არ მოგვინელოს და არ გადაკლაპოს და ბოდიში და რაღაცა ცუდი არ გაგვიკეთოს ამერიკამ, თურმე შეიძლება ჩვენ რამე ცუდი გაგვიკეთოს. ამაზე ცუდი რა უნდა გაგვიკეთოს. ამერიკის მუცელში მოწყენილობაა, კომპიუტერული მოთმინება და სიმკვდროვე. ბედნიერება საფრთხეა წამის, სანამ მოგინელებენ. მე კი დალევ კოკაკოლას და გიხარია. ხო და ნუ აი რა ვიცი. აი ესეთი ლექსები იყო. ახალი ისტორია.
არჩევნები გამოცხადდა დიდი, საქართველოს დაუდგინეს სპიდი, გუმისტაზე დაანგრიეს ხიდი, ქობულეთში საღამოა მშვიდი, ქობალიამ ააფეთქა ტანკი, ელიავამ გაიტაცა ბანკი, ფაცაციას მოერია მანკი, გოგოვაძე აღარ არის პანკი. ესენგეში გაიმართა დავა, საქართველო თამაშიდან გავა, სოხუმსთავზე დააქციეს ლავა, კოზირევმა მოითხოვა ყავა, სტადიონზე დახოცილა გროვა, კლინტონისგან სამძიმარი მოვა, პარლამენტში გაგრძელდება გლოვა, არ მთავრდება ლტოლვილების თოვა, თვითფრინავით მოფრინდება იურა, ციხის კედელს დაშჭირდება ზურა, ქართლის დედას გაუტყდება სურა, წიწამულში დაიყმულებს ტურა, შავისენი მოედება ქალაქს, ჰელმუტ კოლი ვეღარ გზავნის კარაქს, აბაშიძე მიენდობა ალახს, შევარდნაძე ეჭიდება ბალახს. დაეცა გაგრა, სოხუმი გალი, სვანეთში ადის შიშველი ქალი, ზღვაში დაცურავს ყოშაღი კაკი, წყლიდან მოუჩანს წითელი ტრაკი, იწყება ისევ ტყვიების ცვენა, ეთერში რჩება რუსული ენა, გაძვირებულა ქერი და ქატო, გასაშველებლად ვერ მოდის ნატო, რა გვემუქრება არავინ ამბობს, ოჩამჩირეში ელიან რამბოს, გუშინ წინ თურმე სვანეთის ფთებში შეუნიშნიათ ფრინავი თებში, ფოჩი ჩამოდგა შავი ხორბალი, თითფრინავს მოზრა ერთი ბორბალი, გორში დაიწყო სტალინის კულტი, ოსტანკინოში ირთვება პულტი, არ უნახია სიზმაში ცელცინს, რუსლანს რომ ყავდა მერსედეს ბენცი, თეთრი სახლიდან სიმნელე მოდის, ვერ მოახერხეს საყულა მოდის, რეაქტიული ირთვება ომი, არ დაიგება ზუგდიდში ღომი, ისევ ალგეთში ჩამოვა მგელი, დაუდაბნოში იცეკვებს გველი, ატყდება დიდი აურზაური, ისევ გამოვა ბისზე ზაური, გაჩდება შიში ჭადრაკის სახლის, გაუთავებელ ძებნაში ახლის, 21-ე მოვა ზამთარი, სიყვარულისთვის ყველა მზათარი, ჩვენც ისევ ერთად მოგეჩვენებით და ყურს დაგიტკბობთ ლექსის ჩვენებით. ესენგეში შეპარულა მელა, ბორის ზეთათფირებოდა ნელა, კავკასიას დაშჭირდება შველა, ასე ფიქრობს ქუთაისში ყველა, ტოტალური გამოცხადდა ძილი, სააკაძეს დაუხრიტეს შვილი, გურჯაანში დაისეთყვა ხილი, ჭიანჭველას დაავიწყდა რწყილი, ჩირომუხამ გამოისხა ვაზი, ტელეანძას დაეჯახა კრაზი, ტაგანკაზე გამოირთო გაზი, ხაზბულატოვს გადაესვა ხაზი, კიევიდან ჩერნობილი მოჩანს, ქვიჩა ისევ ვერ პოულობს გოჩას, სიხარულით დაგვიბრუნეს სოჩა, საქართველოს პოეზია მორჩა, გამარჯვება სიზმარივით ჩდება, თამარ მეფე მერსედესში ჯდება, ტარიელი ნატოელი ხდება, როდის არის 1992 წელს ეს დაწერილი, და ავთანდილს MTV-ში ხდება. აი მაშინდელი დღეს რაც ხდება ოდესაში, მაშინდელი სიტყვა მიტინგზე. ჩვენ ჭეშმარიტი ქართველი რუსები გამოვდივართ საქართველოს მთლიანობის დარღვევის წინაშე, ყველა ჩვენი ქუძე კაცი იარაღით ხელში ყალღზე ადგება მტრის დასაცავად, რასაცა გასცემ შენია, რაც არა მამა შენია. ოდა მაშინ აი ესეთი სიტუაცია იყო თბილისში და გოჩა და ხვიჩა, ხო მართლა ეს არის პროგრამული, იმიტომ რომ გოჩა და ხვიჩა. გოჩამ დაიპყრო ქუჩა, გოჩას ბოლო არ უჩანს, გოჩას ნერვი აქვს თუჯის, გოჩა არინდობს ურჩებს, გოჩას არასწამს ლოცვის, გოჩას ნიჭი აქვს ხოცვის, გოჩას არა აქვს სპიდი. მე ეს დავინახე ეს გოჩა, რომ მოვიდა ვიღაც ახალი გოჩა, ერთხელ ყანჩას უკითხავდი გოჩას და რას ერთი ჩემს გოჩას არ აქვს, გოჩას არა აქვს გვარი, გოჩას უყველგან არის, გოჩა არასდროს რაინდობს, გოჩა არავის დაინდობს, გოჩა იარაღს ატარებს, გოჩა არ უყვართ პატარებს, გოჩა არ არის საწყალი, გოჩა ცხოველებს აწვალებს, გოჩა არიცის სიცილი, გოჩას არა აქვს სირცხვილი, გოჩას არ ესმის ფრეიდის, გოჩა მეფეა რეიდის, გოჩას ეჭვები არ იპყრობს, გოჩა ყველაფერს დაიპყრობს, გოჩას არავინ არაჯობს, გოჩა სამშობლოს დარაჯობს, ხვიჩა არაწყობს სიფათს, ხვიჩა გაურბის ხიფათს, ხვიჩა სიმღერის ნიჭი აქვს, ხვიჩა ბეჯითი ბიჭია, ხვიჩა ვერიტანს სამბობს, ხვიჩა კარგლექსებს სამბობს, ხვიჩას არ ერჩის რუსებს, ხვიჩა მუსიკას უსმენს, ხვიჩას არ უყვარს კარავი, ხვიჩას არ ერჩის არავის, ხვიჩას არ უყვარს კარნახი, ხვიჩას ბევრი აქვს ნანახი, ხვიჩას აცვია შორტები, ხვიჩას ზესტაფონ შორდება, ხვიჩას არ აქვს ხანჯალი, გააუღოთ ხვიჩას პანჯარა, გოჩა გადადის ნაპირებს, ხვიჩა გაქცევა საპირებს. აი ესეთი რაღაცეები იყო, ნუ რაღაც მაქსიმალურად მაშინ არ ვიცოდით ჩვენ, არც ამერიკული პოეზია არც ისა არც არაფერი ზუსტად კონკრე გაგებული ქონა, რაღაც ეზრა პაუნდი, ელიოტი, რაღაცა ისე რაღაცას ვთარგმნით ისე ფრაგმენტებს, რაღაც წიგნებიდან ვეძებდით, არ იყო ეს ყველაფერი, ყველაფერი რაღაცა უნდა გადაგეთარგმნა იმაზე, ან ამოგებეჭდა, მე ქსეროკოპია გადაგეღო, საშინელი ხარისხი იყო ყველაფრის, დღევანდელი პოლიგრაფიული მიღწევები საერთოდ.
და ეს მოხდა რაღაცა სულ 15-20 წელიწადში, რომ შენ შეგიძლია პირიქით დაჟე რაღაცა ფილმიც არა ჰოლოგრამა გაუშვა თქვენი და ამოქმედდეს შენ მოიფიქრო და რაღაცა სცენარი. Ну რაღაცა საოცრებები მოხდა, ამას ვერც ვინატრებდით ჩვენ. ამიტომ თქვენს თქვენთვის მაგალითად და თქვენი თაობისთვის უკვე გახსნილია ეს საზღვრები, უკვე ეს სატელიტის სახით ეს რეაქტიული რაკეტაც არსებობს და დადის და წრეს ურტყავს და რა ვიცი თქვენ მე მგონი უნდა რა ვიცი თუ ეხა კიდე ეს თავიდან არ დატრიალ და ყველაფერი და პუტინმა ისევ თავიდან არ შემოგვიერთა რასაც არ გისურვებთ არც თქვენ და არც მე მე კიდე რაღაცა ვთქვათ უკვე რაღაც ამას მე მეორეც ვეღარ ავიტანო თქვენ ჯერ კიდე წინა ხართ წინა გაქვთ ყველაფერი. რა ვიცი, მე მგონი ძალიან გამიხარდა თქვენი ნახვა ბავშვებო და რა ვიცი, მე მგონი არიან კიდე სადღაც ისინი რაღაცა ვიღაცები შემოგვიერთდება და ესე იგი ეს ცოცხალია და სანამ ეს ცოცხალი იქნება მე ჩათვალეთ რომ უკვდავი ვარ რა. ეხა მე მგონი ზუსტად შენი დრო მოვიდა ჩემონიკა და გააგრძელე. დიახო, ნებისმიერი კითხვა რა თქმა უნდა, ხო. დიახ. დიახ. თქვენ შეკითხვა გაქვთ? კი, შეკითხვა მაქვს. გამარჯობა პირველ რიგში. გამარჯობათ. მინდა გითხოთ, რომ თქვენ რო იყოთ ჩვენ ასაკში, იგივე გამოცდილებით და რაც დღეს გაქვთ, რას შეცვლიდი და რას გააკეთებდით ისეც, რასაც ჩვენი თაობა არაკეთებს? რას გავაკეთებდი, იცი დაახლოებით, მე რასიც თქვა მაგალითად დღეს რაც მაქვს რისი წყურვილი კი არა, რასაც მე დღეს ჩემით ვაკეთებ, ამას მარტო ზივარ და ლიტერატურის ისტორიებს და რაღაცებს, აი ძველი წიგნები რაც არის, აი ამის რაღაცა სტუდენტურ რაღაცა ჯგუფს ან ამხანაგებს შემოვიკრებდი. თქვენ ბევრად უფრო კარგად იცით ინგლისური და არა მარტო ინგლისური, თქვათ მაგალითად ფრანგული სპეციალისტები შეიძლება შემოგერთებოდნენ და რაღაც და ერთ თელს აი რაც თავის დროზე ფრანგმა იმგენმა გააკეთეს აი დიდ რომ და ის ენციკლოპედიასავით ამ ქართული, იმიტომ რომ ქართული ენის დღეს ქართული ენის ერთადერთი ნაკლი არის ის, რომ ქართული არ არის სწორედ მიწოდებული მსოფლიოზე და მსოფლიო ლიტერატურაც არ არის სწორედ ანუ სული ამ ქართულ რაღაც სიმეებში, რა ქვია. და აი ამას გავაკეთებდი, ვთქვათ, მაგალითად, რომ დაახლოებით, აი პოეზია და რაღაცა რო ლაპარაკობ და ლიტერატურა და რაღაცა, აი ეს რაც არის ნორტონს რაც აქვს გაკეთებული ოქსფორდ გაიდები რო არის ლიტერატურაზე და რაღაცა მოკლე ისინი. მე კი არ ვიძახი რომ ვთქვათ, მაგალითად, ცოტა რუსთაველი არ წავიკითხოთ და მოკლე შინაარსი ის, მაგრამ აი ესე დაახლოებით აი ამ იმას, აი რასაც ინტეგრაცია ქვია სოფლიო კულტურაში, აი ამ ქართულ კულტურას, აი ამას დავაჩქარებდი ამ პროცესს ყოველ შემთხვევაში. ამ თარგმნაში მოეხმარებოდი თუნდაც? თარგმნაში კი არა, ხო, აი რაღაცა რასაც ერთი კაცი ვერ გასწუნება, რასაც ის რო აი სკოლა რაღაცნაირად ამის რო აი ამ ქართულმა ლიტერატურამ მაქსიმალურად ინტეგრაცია განიცადა სოფლიო ლიტერატურასთან და სოფლიო ლიტერატურაში დაგროვილმა საუნჯეებმა დროზე მიიღონ ქართული რაღაცა ისა ქართველი მკითხველისთვის იყვნენ ისა და დაახლოებით იცოდნენ გაი დისავით, აი რომელ დარბაზში რომელი რამე, აი კულტურა რაღაცა სივრცეა რომელიც არის უნდა იყოს რო შეხვალ უნდა იცოდე სად რაც სად არის თანამედროვე სად ის იწება რა ისა წყალგამყოფი ხაზები სად არის რო აი ეს ყველაფერი ადვილი იყოს რო გაადვილდეს საქმე და მე ვილაპარაკოთ მე უკვე რო გამოვისვლი და რაღაცა და უკვე რაღაცა ამ იმას რო მივიღებთ ამ სახეს ადამიანის იერს მე რა თქმა უნდა შესაძლებლობები მე კიდე უფრო იზრდება, არაფერი არ დააკლდება. აი დაახლოებით აი ეს მგონია რომ დღეს თქვენ თაობას ეს ბევრად უფრო ადვილად შეუძლია ვიდრე ჩვენ, იმიტომ რომ მე რო მაგალითად კამიუს ისა სიზიფეს მითი რო წამეკითხა, კაგებს ის მჭirdeboda რა ქვია, რო იქ უნდა დამჯდარიყავი სახში და დღეს ეხლა მაგალითად ნებისმიერ ადგილას რუსულათაც არის დათარგმნი ნებისმიერ თქვა ეს უკვე ბევრად გაკვალულია და თქვენი ცოდნა, თქვათ ამ ცნობიერათაც და ქვეცნობიერათაც, თქვენი ამ ინგლის თქვათ უცხო ენებთან მიმართება ბევრად ჩვენ დროს იყო რომ ინგლისური უნდა ცოდნა და მარტო გელაჩარკვიანს და
Tumajanovs და Qiasashvilis, რომელიც თარგმნიდა იმას Joyce. ის იყო ფრანგი ეკიზაშვილი ვიღაცა გვარები იყო ის ბუბა ყარალაშვილი გესეს სპეციალისტი და ვერ შეეხებოდი ახლა იქ გესეს აი ახლა როგორც ვიღაცას წილში ჩაუჯდე ისე იყო კლანებით იყო და ფეოდალური რაღაცა матриცა იყო პარადიგმა და ახლა ეს მოიხსნა და სანამ შეგიძლია თქვენ ეს შეგიძლიათ ადვილად ბევრად უფრო იგივე კახა ყავთ ბენდუქიძე აქ რომელიც აბსოლუტურად გახსნილია და თვითონაც აი ესე ისა და აი ნებისმიერ რაღაცა ჯგუფს თუ რაღაცას იმას აი ამ სიტუაციას რაც ქართულ კულტურას წაადგება მე მგონი ამას ძალიან ადვილად მოახერხებდი. კიდევ ერთს კითხავთ რა თუ შეიძლება. რომ იცოდეთ რომ თქვენი შეხვედრა სტუდენტებთან არის უკანასკნელი და მაგისმეთ შეხვედრას ლექციას საჯაროსთან როგორც გინდა დაარქვით, ვეღარ გააკეთებ სტუდენტებთან. რას მოუწოდებდით და რაზე ილაპარაკებდით ამ ბოლო ლექციაზე? რასე ვილაპარაკებდი და რას მოუწოდებდი? ისა რას მოუწოდებდი? მაშინ ჩავაბარებდი მე თავიდან იმაში ინსტიტუტში. ან მოვიდოდი, არ ვიცი რას მოუწოდებდი, რა ვიცი. ვაფშე ჩათვალეთ რომ უკანასკნელია ჩვენი შეხვედრა. არაფერს არ მოუწოდებდი, ხო რომ ჩემნაირი დეგენერატი მეორეთ რომ აღარ დაეპატიჟები. გააქვთ კიდე შეკითხვები? მაშინ იგივეა თემა და ნიკა მაჩაიძე გააგრძელებს, იმიტომ რომ ეს დაახლოებით შემდეგი თაობა არის, რომელიც თქვათ იგივე რეაქტიულად გაიზარდა მეფლი და შესანიშნავი მაგალითია იმისი, რა კარგად მოქმედებს რეაქტიული გავლენა.